ისტორიებიდან განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ქვემოთ მოყვანილი სხდომები. 2012 წლის 27 ნოემბერს გასული სხდომა ჩატარდა. ეს იყო პირველი სხდომა ჭიათურაში და იქ შექმნილი ვითარება ნამდვილად ვერავითარ კრიტიკას ვერ უძლებს. არის შექმნილი უძიმესი ვითარება ეკოლოგიური თვალსაზრისით. იქ მეწარმე სუბიექტები, რომლებიც იქ საქმიანობენ, არამხოლოდ სხვათა შორის მარგანეცის მოპოვების კუთხით, არამედ ხეთკის გადამუშავების კუთხით არღვევენ, შემიძლია ეს გითხრათ, ცალსახად კანონს. ფაქტიურად ყოველი ფეხის ნაბიჯზე, მე ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ შევამოწმეთ მათი საქმიანობა და სამწუხაროა, და მე ეს ნამდვილად არ მიხარია, რომ აღმოჩნდა ძალიან დიდი დარღვევები. ძალიან დიდი დარღვევები. გადაგზავნილია საქმეების შესაბამისად საქართველოს მთავარ პროკურატურაში, მიმდინარეობს ამ საქმეების გამოძიება. მე არ გამორიცხავ, რომ ჩვენ შეიძლება უფრო შორს წავიდეთ და ახლა არ მინდა ამაზე საუბარი, მაგრამ უფრო დიდი სანქციებიც გამოვიყენოთ ამ მეწარმე სუბიექტების წინააღმდეგ. მილიონობით ლარზეა საუბარი მიყენებულ ზარალზე გარემოსთვის. ჩვენ ვიყავით ტყიბულში, ჩვენ ვიყავით ჭიათურაში, მდგომარეობა არის საგანგაშო, მდგომარეობა არის სავალალო, აქ ბრძანდებიან მაჟორიტარი დეპუტატები.